როცამზე ამობწინდება და სხვა რომ ალევლივდება თაშიც რომ ჩაიქროლებენ სიონი გუზდა სიყვარულს გაჩუქე ბათუმზე გვიждები მეც და სულ ყველას თქვენს და მიყვარს გადარეული ვარ ჩემი სისხლი და ხორცია ბათუმი. მაშინ არავინ არ დადიოდა აჭარაში, ყველა დავდიოდით აფხაზეთში. იმიტომ რომ ეს არის ედენი. როგორ მოგიყვეთ, როგორ გითხრათ, როგორ გადმოგცეთ, არ ვიცი. აი ლეღვიც ძალიან მაგარია, ატამის ძალიან, ყველაფერი მაგარია. 64-ა რა, ედემის ბაღია. დალოცვილი მხარე, აი მართლა დალოცვილი მხარეა. ზოგის უპერავს მარცვლი ასათიანზე წელს ზოგის უპერავს მარცვლი და სულ არის პასავს წელს ძალიან დიდი მადლობა ბატონ ზურა შენგელიას ეს რო გააკეთა. საერთოდ უჩემოთ მოხდა რა. მაშინ ახალგაზრდა ვიყავი და თავში რო უქრით რა. ჩემი სიმღერა ზოგი ასე უბერავს თარგმნეს. თარგმნეს აფხაზურად გამოვიდა. აჟიოტაჟი იყო მაშინ მაგარი რა და თარგმნა ბატონმა ზურა და ესმა კოკოსკინა. მას მოყვა მთელი ამბავი წავიდნენ იქ ჩაიტანეს და მაგრა მოწონება და კლიპის. ეს არის 2004. რო ჩაიტანეს ეს ხო იქ მოყვა ძალიან დიდი მოწონება. ამის მერე ამან გზა გაკვალა და მერე ჩაიწერეს კიდე ქართული სიმღერები. ინტერვიუარი ვიღაც გოგონასთან რომელიც ყვება ესეთ რაღაცას რომ აფხაზეთში ვარო, ჩაიარაო ვილისმა აფხაზებსო მთელი ხმითო კონდათო ჩართულიო ესო. გამიხარდა მაგრა რა, აი გულზე მომეფინა. და ამახსენდა თან იქაური სუნი მახსოვს, იქაური სუნი, როგორ მახსოვს, გაგრის სუნი, ბიჭვინთის სუნი მახსოვს, ყავის და ფორთოხლის წვენის სუნი. და აი გაგრის სუნი მახსოვს, აი სხვანაირი სუნი რაღაც, აი იქაური ყვავილების თუ აი რაღაც თავის სუნია, ეს სუნი რომ მეცნოს, ეგრევე მივხვდები რომ ეგ არის. პატარა ვარ, ჩემის დაქალი, ჩემი ნათლია, მაგის მშობლები ცხოვრობდნენ მან, მაჭავარიანები, ხო და ესენი დადიოდნენ სულ მან ჩემის დაქალები და სულ ყველა. მეც დავყავდი პირველი შვილი ვიყავი ჩემის სადაქალოში. პატარა ბავშვი დამატართან ლამაზი ბავშვი ყოფილა და იმენა დამატარებდნენ იქით. სწორედ პატარაობისას ძალიან მაგრა რა. ბატონი ზურავი მაჭავარიანი, მაგარი კაცი იყო. მისი ცოლი იყო ამ კორპუსების ერთ-ერთი კორპუსის დირექტორი, ნაზიკო. გემი იყო რაღაცა, აი ახლოს მოვიდა იქ. ჩვენ რაღაც ნავით ავედით და ბატონი ზურავი იქიდან გავედით კილომეტრში ალბათ რა, 2 კილომეტრში და იქიდან წამოვედით. ეხლა და აი მაშინ დავინახე გაგრა როგორი ყოფილა, ესე იგი. ნუ აი ზღვიდან იწყება მთა რა, აი როგორც კვარიატთან მაგრამ ეს მაინც სხვანაირია რა, ეს გაგრა რა. ვაი სასწაული რაღაც. ბიჭვინთაზე რა მახსოვს, ეხლა პატარა ვარ, პატარა კენჭებია, აი ბიჭი გადასარევი სანაპირო აქ რაღაცა. ნუ აი ფანტასტიკაა, მაგრამ როგორ უნდა დავკარგოთ ეგა რა. მოვიდნენ 2 ბიჭვინთელი აფხაზი ბიჭი. კენჭები გაყარეს იქით-აქეთ რა ჩააღრმავეს. ნუ მე გამიგვირდა რას აკეთებენ რა. და აქნია ანკესი გადააგდო ეხლა ხალხი ირევა და რა მეთქი ნუ აქ თევზაობა რა ვიღაცას წამოვედოს. თუმცა ასე ადგილია. არ ჩერდებოდნენ კეფალები, აი ამ ხელა კეფალები, მოხსნიდა ეგრევე გადააგდო და ეს დიდი ორმოები. გავს ეს ეჯიბრებოდნენ ერთმანეთს, ესენი ტაშს უკრავდნენ ეს გოგო. შეიძლება ის იცოდნენ, როდის ჩერდება აქ თევზი ან რაღაცა, მოკლედ ეგეთი რამე არ მინახია. ძალიან კაი იყო. მერე სავსე იყო იქ უცხოელები მანდახე პირველად პატარა რო ვიყავ. ყველა მან ჩამოდიოდა. გადასარევი იყო, ძალიან მაგარი იყო აფხაზეთი. ჩემი აფხაზეთი და ჩვენი აფხაზეთი. ამინდი გინდა, ან რა ვიცი რაც გინდა. ჰაერი, მზე, ავაც მაგარი იყო, ყველაფერი მაგარი იყო. ხალხიც მაგარი იყო, ვიცნობ ძალიან ბევრს. აფხაზებს. აი ეს კარგი როა ვიცით, მაგრამ აი როგორ უნდა დავიბრუნოთ, ეგ
ესე მგონია რომ რავი ძალით წართმევოს ძალით დავებრუნებ არ ამგონია მაგრამ მეორენაირადაც აი არ აბრუნებენ რა საერთოდ გადააშენეს აფხაზები აი მაგას უკეთებენ აფხაზებში ამას ვეტყობი რომ ცხოვრების ბოლოს მივხვდებით მხოლოდ თუ რა გვეამა და რა გვეწყინა ისეთ ზღაპარში ვცხოვრობდით თურმე როგორიც ჩვენით წარმოგვედგინა და იქნებ ღირდეს ამ ქვეყანაზე ცხოვრება ზღაპრულ იდეალებით თორე ყოფა და რეალურობა ისედაც არის სავსე წვალებით იდეის გამო მავანთ და მავანთ ხომ შეუცვლიათ წესი და წყობა აქ არ გჭირდება რევოლუცია აქ თავარია მხოლოდ განწყობა და აქ რაზე ვიძახით ეს ქართ ზღაპარი წაიკითხონ და გავხდით ამ იდეის მიმდევარი რომ დედამიწა ცოცხალია და ყველამ უნდა მოუვაროთ ამ დედამიწას და ტურისტებიც უფრო მეტი ჩამოვა თემსოფლიოსაც უფრო ვეყარებით იმიტომ რომ დედამიწა ყველასია და აფხაზებს იმას ვეტყვი რომ ჩოხოსნები ვართ ჩვენ ჩოხას რაში იცვლი კავკასიელები ვართ და ჩვენ კიდე დავშახავთ დედამიწას ერთად და სულ ყველა ჩვენ შემოგვიერთდება მოხდება ეს მაინც ძმები არიან და დაბიგდნენ იმიტომ ვიზახი რომ ერთმანეთის სისხლი და ხორცი ვართ მეტი რა უნდა თქვა ახლა ეგრე წავიდა ხო ხედავ დაგვახოცინეს ერთმანეთს და თვითონ გულაობენ ახლა რუსები რუსებს თლიან რუსებს არ ვეჭი სალდატები რა ჩვენები ხართ ჩვენს თქვენები ვართ და ერთნი ვართ ყველაფერი მენატრება რა ის ზღვა ყავა ჰაერი სუნები განწყობა თითონის განწყობა აქითა რომ მივდიოდი სად მივდივარ ან სოხუმში ან პიცუნდაში ან გაგრაში კიდე პტიცე ფერმა იყო მაგრამ დომ-ტორჩეს ტვაში მაგარი გადასარევი რაღაცა ომისკენ არავის არ მოუწოდე მაგრამ რაღაცნაირად უნდა დავიბრუნოთ და ერთადერთი გზა ერთ-ერთი ნათელი გზა მე მგონი არის დატკბობა აბა ნახე დროის უგუსლო ხედავდი ხომი წამწამოშვა ყოველი თუ ბიცაში ჩადის ამოდის ღმერთო მითხარ დედა ვინ გამოდის მასში ვერთიოდებით უყველა მის გულში ხო ანათებს და ცხელა გახდიური სიტყვა მის სიახში ყველას ეფერება და სიგეზით ღელოს იქ წავიდეთ სადაც ღმერთმა ქნას იხურება ჩემი წრელი ფადა მაპატიეთ ყველამ რომ მიყვარდა დაიფრინოს ამ სიმღერას საცოდვით ჩვენ რომ შემოქმედზე დავდიოდით ფრაზა რომ ბრძანა უნეტარესმა ყოველი ერის ლოცვად ჩამესმა აი ასე ჟღერს ფრაზა ფრთიანი ღმერთი სამშობლო ადამიანი